თელავში დაზიანებული სახლების სახურავებიდან კიდევ ორი მუშა გადმოვარდა. 18 წლის გიგა ჯანაშვილი ამდრომდე რაიონულ საავადმყოფოში იმყოფება. მას ხელზე დაბეჟელობები და ტვინის მსუბუქი შერყევა აქვს. ექიმები დაზარალებულის ჯანმრთელობის მდგომარეობას სტაბილურად აფასებენ. მეორე მუშა 62 წლის შალვა შაქარაშვილი კი სახლში უკვე გაწერეს. ის მსუბუქად იყო დაშავებული. თელავში სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოების დროს კიდევ ერთი მუშა 22 წლის ზვიად რეხვიაშვილი დაზარალდა. მან თუნუქის ფურცელზე ფეხი დაიზიანა. პირველ და სამედიცინო დახმარების შემდეგ რეხვიაშვილი ექიმებმა სახლში გაუშვეს. მეორე სართულიდან გადმოვარდა, მაგრამ იოლი ჰქონდა, დაჟიჟილობა, იოლი დაჟიჟილობა და ეხლა მსუბუქად უფრო და კარგად, ეხლა კარგ მდგომარეობაში იმყოფება, კარგად არის, უკეთესად გრძნობს თავს. პრეზიდენტის საყვადურს რეაგირება მოჰყვა. მარტოხელა დედის ვერიკო კობიაშვილის საერთო საცხოვრებელზე სახურავის გადახურვის სამუშაოები განახლდა. შეგახსენებთ, რომ სამუშაოების გაგრძელებას წინ 26 ივლისის ფაქტი უძღოდა. ამ დღეს მიხეილ სააკაშვილმა თელავში სკვერი გახსნა. მოსახლეობას შეხვედრისას მარტოხელა დედამ პრეზიდენტს კითხვით მიმართა: კითხეთ ჩემს 5 წლის შვილს, სახლი ურჩევნია თუ სკვერი? რაზეც სააკაშვილმა უპასუხა, რომ სკვერიც იქნება და სახურავით. კობიაშვილის სახლში სახურავის გადახურვა პრეზიდენტის თელავში ჩასვლამდე 1 საათით ადრე დაიწყეს და სააკაშვილის წასვლიდან მალევე შეწყვიტეს. ვერიკო კობიაშვილი 5 წლის შვილთან ერთად 19 ივლისის სტიქიის დროს ღია ცის ქვეშ დარჩა. მარტოხელა დედა უყურადღებობაში ადგილობრივ ხელისუფლებას ადანაშაულებდა. ისინი, რომლებიც პრეზიდენტის ვიზიტის დროს იმყოფებოდნენ ჩემი სახლის სახურავზე, იყვნენ სხვა ობიექტიდან გადმოყვანილი მუშები, ითხოვეს. ნათხოვარი მუშები წამოიყვანეს დასხეს 1-2 საათით. მერე წავიდნენ ისინი, თავიანთი მოვალეობა შეასრულეს და წავიდნენ და სინამდვილეში ჩემი სახლის სახურავის გაკეთება იმავე საღამოს დაიწყეს სხვა მუშებმა, რომლებიც დღემდე მუშაობენ და აკეთებენ, ყოველდღე დილის 6 საათზე მოდიან და გვიანობამდე მუშაობენ.